გარდერობის განახლების დროა გამოვიწერე რამდენიმე ნივთი და თქვენთან ერთად ვნახავ, რომელს დავიტოვებ და რომელს არა. დავიწყოთ. აქედან უნდა ამარჩევინოთ. ესეც პირველი ლუკი, რომელიც უკვე ძალიან მომწონს. შარვალი და პიჯაკი, რომელსაც აქვს იდეალური დგომა. გონი ვიტოვებ. რას ფიქრობთ? ნახოთ შემდეგი. ესეც მეორე, ძალიან ლამაზი და დახვეწილი პიჯაკი, რომელიც ულამაზეს იქნება შარვლებზეც და შეგვიჩია ასეთი ქვედა ბოლო. რას ფიქრობთ? მე უკვე დავიბენი. მოდით ნახოთ კიდევ ერთი სამი ლუკი მაქვს და მე გადავწყვიტოთ. ესეც უდაოდ ძალიან ლამაზია. ჯინსებზეც ძალიან კარგი იქნება და ამ შორცაც ძალიან უხდება. თუმცა ყოველთვის თავს ვიკავებ ხოლმე ძალიან დასამახსოვრებელი ნივთის შეძენისგან, რადგანაც მისი ხშირად ჩაცმა მერე ცოტა რთულია. ამიტომ არ ვიცი. რას ფიქრობთ? პრაქტიკულია. წკაპ, შემდეგი. ერთი წითელი და ერთი შავი კაბა ყველა სეზონზე საჭიროა. ძალიან ლამაზი დგომა, მე მგონი ამასაც ვიტოვებ. პიჯაკით ხომ არ ვცადო. ნახეთ რა ლამაზია. საკმაოდ უნივერსალური ტანსაცმელია, სადა, ლამაზი თარგები, ლამაზი დგომა, კარგი ნაჭერი და ბევრი რაღაცა უხდება ერთმანეთს. ერთიც დამრჩა. კაბასაც აქვს ზუსტად იგივე თარგი, რაც წითელ კაბას, თუმცა არის უფრო ესეთი გამოსასვლელი, გამოსაპრანჭი, საახალწლო. თუმცა არ ვიცი, რამდენად მიხდება ეს ფერი. ხოთეშორის ეს ჩემი პირველი შოპინგი არის ქართულ ბრენდ კაბაში. ვიტყოდი, რომ ვარ ძალიან კმაყოფილი. ვიცი, ამდენი რამე საახალწლოდ არ მჭირდება, თუმცა ყველაფერი ისეთი ლამაზია, რომ მომწონს. მოდით აქვე დავურთავ გამოკითხვას და თქვენ მირჩიეთ, რომელი დავიტოვო და რომელი დავაბრუნო.